ყოველთვის დილით როცა მოვიდივარ, ყოველთვის ვიცდილობ კარგი განწყობით მოვიდე. ხალხისგან იმხელა სითბოს ვღებულობ, რო ჩადიან ყავილებს უჩუქნიან ხოლმე ტკბილეულობებს და რა ვიცი, მაქსიმალურად ვიცდილობ კარგი განწყობა მქონდეს. ცოტა დაძაბულობაც მაქვს. ეს არის პირველი გაჩერება. ეხლა ვარ კომბინატში. მეორე გაჩერება გვაქვს 3-4 წუთი, 5 წუთი ჩერდებით ბაზართან. მე მივდივართ ფაიფურში, იქაც ჩერდებით ესე 4-5 წუთი და ბრუნდებით აქეთ. მე ალიანსის წინ ვაჩერებთ 5 წუთი, 7 წუთი, როგორც გამოგვდის და ჩვეულებრივად ისე მოვდივართ აქ. და აქ გვიწევს მე 20 წუთიანი შესვენება, როცა ამთავრებთ ერთ რეისს. პირველი დღე იყო ძალიან ემოციური. პირველი დღე მე რო გამოვედი, უკან მომყვებოდნენ უფროსობა, მაინც ქალია და რეჭვის თვალით მიყურებდნენ, რომ შევძლებდი, რომ რამე ისეთი შემთხვევა არ ყოფილიყო. ხედავდი იმისა, რომ სტაჟირება გავიარე, მაინც რომანდეს ამდენი მგზავრები, სულ უკან დამყვებოდნენ ხოლმე. ალბათ პირველი დღე კი არა, მეორე მესამე დღეც შეიძლება. ვცდილობდი, რომ მომეთო ეს ჩემი ემოციები და ჩავისუნთქავდი და ვაგრძელებდი გზას. ჩვეულებრივად მგზავრებზე გადამქონდა ზოგადად ყურადღება. ხა გასვლის დრო არის და უნდა დავჯდე, უნდა ავიდე და ქალი მეუბნება, შვილო, მძღოლი სად არისო? ქალბატონო, მე ვარ თქო მძღოლი და უიო, მე მეგონაო საარკესთან თავისაო, პრანჭობდიო და თამაშობდიო. პირველად როცა მოვაბრუნე ავტობუსი, პირველი რეისი როცა მქონდა, რვა მგზავრი მეჩდა, უკან რვავე მგზავრი როცა ვაბრუნებდი ფეხზე იდგა. ნდობის ფაქტორი არ მქონდა, რახან ქალი ვიყავი. რა უნდა დამღლელია საღამოს, უკვე ძალიან დაღლელი ვარ. სახლში რომ მივდივარ, ამდენი ხალხი, 20 კაცი, 30 კაცი რო ჩაგიჯდება, ყველა სათავად უნდა გაუჩერო. რა თქმა უნდა, ძალიან საპასუხისმგებლო და დამღლელია.